Рия новости снова трусачи милиции станам шромлеб ма 29 метроши мухтар теракчи ეჭმიტანილები დააკავეს. Мимдинареობს გამოძიება. Სამართალდამცველი ორგანოები ამ ფაქტს ადასტურებენ, თუმცა მათი ვინაობა და დეტალები ჯერჯერობით არ ვრცელდება. Манамде ки Русетис федералури самсахури супросма Александр Бортникова განაცხადა, რომ Московиса და Қизларის терактების ორგანიზატორების ვინაობა დადგენილია. Უკანასკნელი მონაცემებით მეტროში განხორციელებული терактის შედეგად 40 ადამიანი დაიღუპა, ხოლო 90-ზე მეტი დაშავდა.